президент შეიძლება გაიგიტოს. Мец втули რომ ჩვენი ხელისუფლება პრეზიდენტის მეთაურობით არ ადეკვატურად მოიქცა. Втули უფლება აქვს კონდეს შეკითხები 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით და ხელისუფლების მაშინდელ წარმომადგენლებს თუ ეხლა ხელისუფლებაში ისე მყოფ პირებს მათ შორის პრეზიდენტს ცხადია შესაძლებელია რომ ამის თაობაზე საზოგადოებამ დაუსვას კითხვა. შესაძლებელია ჩვენი უფლებაც არის და ვალდებულებაც არის. და ხელისუფლება შეიძლება გააცეს პასუხები ამ შეკითხვებს. იყო ომის დანაშაულებები თუ არ იყო? სააკაშვილთან შეკითხვები აქვს როგორც ბუნებრივია პარლამენტის წევრებს შეკითხვები ექნება ალბათ გამოძიებასაც რომელიც უნდა ჩატარდეს ომთან დაკავშირებით.